ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზოგადად ქვეყანაში, ქართულ ფეხბურთში შეიქმნას ფეხბურთის სწავლის პროფილი. ანუ ჩვენ ვიცოდეთ ბავშვებს, ახალგაზრდებს თუ როგორ უნდა ვასწავლოთ ფეხბურთი. ყველა ასაკში 6-დან 8 წლამდე, შემდეგაც 8-დან 10-მდე, 10-დან 12-მდე ზუსტად უნდა ვიცოდეთ თუ რომელ ასაკში რა წუთნას გაივლიან ბავშვები, როგორ ჩამოყალიბდებიან ისინი ფეხბურთელებად და ეს პროფილი ზოგადად ფეხბურთის სწავლის და ფეხბურთის თამაშის უნდა არსებობდეს ქვეყანაში. ხანერად წარმოუდგენელია.